ტანვარჯიშისა და ჰიპ-ჰოპის სტუდია New Life Dance Academy-ს მოსწავლეების წარმატება. მათ საერთაშორისო ოლიმპიადაში მიიღეს მონაწილეობა და ტანვარჯიშსა და ჰიპ-ჰოპში მაღალკვალიფიციური ჟიურის წევრთა უმაღლესი შეფასება და საპრიზო ადგილები დაიმსახურეს. ტანვარჯიშისა და ჰიპ-ჰოპის სტუდია გურჯაანში მოსწავლეების მიღებას განაგრძობს. ჰიპ-ჰოპს პროფესიონალი ქორეოგრაფი რიკა ჩუბინაშვილი, ხოლო ტანვარჯიშს მწვრთნელი ნინო დათულიშვილი ხელმძღვანელობენ. მათ განათლება საზღვარგარეთ აქვთ მიღებული და მდიდარ გამოცდილებას მოზარდებს უზიარებენ. ჩვენი სტუდია მზად არის და ფედერაცია, რომ უამრავი ჩემპიონატები და ოლიმპიადებს უმასპინძლოს, როგორც საქართველოს მასშტაბით, ასევე საზღვრების გარეთ. ჩვენმა ბავშვებმა წარმატებით მიაღწიეს დასახულ მიზანს. ძალიან ბედნიერი ვარ მათი გამარჯვებით. ვიმედოვნებ, რომ ეს პირველი წარმატება იქნება დასაწყისი სხვა მრავალის. ასევე არაერთ კონკურსში გვაქვს მიღებული მონაწილეობა უკვე და ჯერჯერობით პირველი ადგილით ვამთავრებთ ყველა გამოსვლას. იმედი მაქვს, რომ მომავალშიც ასე იქნება და ყველაზე მინიმალური რაც იქნება, ეს პირველი ადგილი იქნება ყველა დანარჩენი ბავშვისთვისაც, არა მხოლოდ ამ ტრიოსთვის. ჩვენ ვიყავით თბილისში ოლიმპიადაზე, ჩვენ ვიყავით სოლოებში გასულები. სიმართლე რომ ვთქვა, არ ველოდი რომ პირველ ადგილს ავიღებდით და მეორე ადგილს, მაგრამ ლიკა მასწავლებლის დამსახურებით და New Life Dance Academy-ს დამსახურებით ჩვენ ავიღეთ პირველი ადგილი და მეორე ადგილი. მე ავიღე პირველი ადგილი და ძალიან კმაყოფილი ვარ. მე გავედი პირველად მეორე ადგილზე და ძალიან გამიხარდა და მაქვს მოლოდინი რომ მერე რომ ჩემპიონატზე გამოვალ, პირველ ადგილი ავიღო. მე დავდივარ New Life Dance Ακადემიაში 3-4 წელი. მე ძალიან გახარებული ვარ, რომ თბილისში ავიღე პირველი ადგილი. ჩემპიონატზე არ ველოდი რომ ავიღებდი პირველ ადგილს და ვარ ძალიან ბედნიერი.